მოგესალმებით მეგობრებო, ვარ მდგომარეთში. სარკინეთის ტბები ქვია ამ ადგილს. 1700 მეტროზე ზღვის დონიდან ისევ კვლავ ულამაზეს ადგილებში. ეს ერთი ტბა, ახლა გადავინაცვლებ, შეხედავ თუ არის მეორე ტბა. ძალიან ლამაზი ადგილებია. მაკარჩას, მაგრამ იქეთ დიმიტრი ბატონი დგას. ამ ტბის გადაღმა, ამ გორის პატარა ქვედა გორის გადაღმა არის კიდე მეორე ტბა. იქ დათო არის ჩასაფრებული. მოკლედ ალყაში ვარ, ალყაში ქონს მოქცეული ტბები. ესეთი ლამაზი ადგილებია სარკინეთის ტბები. ეს მხოლოდ დასაწყისია, შემდეგ გავაგრძელებ სიუჟეტს. კიდე არის აქეთ სამი ტბა, კიდე უნდა იყოს თუ ოთხი.